დღეს ვისაუბროთ სატონის კანონზე. ის იყო ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ცნობილი და ლეგენდარული მძარცველი ბანკის ძარცვის ისტორიაში. და ერთ-ერთი ინტერვიუს დროს, როდესაც მას კითხა ჟურნალისტმა თუ რატომ ძარცვავდა ეს ბანკებს, მან უპასუხა, რომ იმიტომ რომ ეს ის ადგილია, სადაც ფულია, 'cause it's where the money is. და ნუ ეს რაღაც ძალიან გავრცელდა ეს ფრაზა აიტაცეს და აი მაგალითად მედიცინაში, ბიზნესში და ბევრ სხვა დისციპლინაში არსებობს ესეთი კანონი Sutton Law, ანუ სატონის კანონი, ანუ რომელიც გულისხმობს იმას, რომ მსჯელობა უნდა დაიწყო იმით, რაც არის ყველაზე ლოგიკური, რაც არის ყველაზე ნათელი და აი რაღაცა ზედმეტი განსჯები და რაღაც ძალიან კრეატიული გამოსავლების ძიება უნდა დაიწყო მხოლოდ იმის შემდეგ, თუ რაც ნათელია, ის არ არის სახეზე. უბრალოდ ამ ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე სასაცილო ნაწილი არის ის, რომ რეალურად როცა გავიდა ამ ინტერვიუს შემდეგ რაღაც პერიოდი, თვითონ სატონი ამტკიცებდა, რომ მას ესეთი რაღაც არ უთქვამს, იმიტომ რომ ნუ ის საუბრობდა რაღაცა ადრენალინზე და იმიტომ შედიოდა ბანკში და რაღაცა გამოწვევებზე და მთელი ამ პროცესით იღებდა სიამოვნებას, მაგრამ აი ეს პრინციპი დარჩა და პრინციპში ჩვენ შეგვიძლია ძალიან ბევრი რაღაცის გათვალისწინება იქიდან გამომდინარე, რომ რაც ყველაზე ნათელია, შეგვიძლია იმით დავიწყოთ მსჯელობა.